ზდაროვა კამადა, მოკლედ დღეს ვიქნებით GTA 5-ში Nexus Roleplay-ზე ანდრიასთან ერთად და ანდრია იქნება ჩვენთან ერთად Discord-ზე რა. ზდაროვა ანდრია. ბარო, ბარო. და მოკლედ გუშინ დავაგდე მანქანა Bravado Changer 2016-იანი და 4500 ქოინად იყიდებოდა და გავყიდე და როგორც ხედავთ ეხლა აქ მაქვს ბალანსზე 5695 ქოინი. და გადავწყვიტე რომ Battle Pass-ისთვის ანუ Battle Pass-ი მეყიდა, Battle Pass-ისთვის ვაგროვებდი ისედაც ქოინებს რა. ხო და ეხლა დღეს Battle Pass-საც ვიყიდით. ქეისებსაც გავხსნით, იმ Battle Pass-ში რა ქეისებიც იქნება მაგასაც გავხსნით და საბოლოო ჯამში იმედია კაი ვიდეო იქნება რა. და მოდი უცბად დავიწყოთ. აგერ არის პრემიუმ Battle Pass-ი. ხო არ ჯობია ქეისები გახსნათ, ე? არა, არა, ბიჭო, შანსი არა. რა ქეისები ღატაობ? ამისთვის ვაგროვებდი. კაი, მოკლედ ვიყიდოთ. გამოიწერეთ, არ ხეთ დაალაიქეთ ეს ვიდეო. დავაი, 3 2 1. ოჰო! ობა. შევიძინე Battle Pass-ი ძლივს და რამდენი პრიზია ნახე და მომავალში კიდე შემოგთავაზებთ ვიდეოებს აი ამ ქეისების რა. აი ამ ქეისების გახსნის ვიდეოებს ყველა რაც. ეს აიღებ და გადახვალ მეტზე. ხო. ე ნახე, უკან გადადის ტაბლეტები რო ესენ გადაცვალე სულ იმაში, რა ქვია. ხო. ექსპებში გადავცვლი. ექსპში. არა, ერთიც არ დაიტოვე, იმ შეიძლება ეს რომ შეგაწუხოს. არ მინდა კაცო გადავცვლი ყველას. 250. კაი ვიდეო გამოვიდეს. ერთიც არ დაიტოვე, ვიცი კაცო. ეგ სულ მაქვს. დავაი. არ მიქმნის პრობლემებს დიდად. ე არის. იმედი რა მომატება. კაი, დავიწყოთ ეხლა. ყველაფერი ხოძი არის. აქეთაც გადავედით. შეიძლება ზედაც და ქვედაც ავიღო ხოლმე, ანუ შეიძლება. ბიჭო, იმას ხო არ იყიდი, 150-იანი 1000 პლუს 1000 XP და მეც აიღე. რომელი? არა, არა, არა. ბიჭო, ნახოთ, რავი. ნახოთ თუ რამე, თუ წავიდა ეს სიტუაცია. კაი, დავაი. ზევიდან დაიწყე, ჯერ, ზევიდან. ზევით მაქვს, ყველაფერი მაქვს ზევით. ხო, ზევიდან დაიწყე ჯერ, თორე მერე აი ეს ავიღე, ეს ავიღე. უკანაც ქონდა, უკანაც ქონდა. უკან ქონდა, მაგრამ ეს ორი არ არის გამოსული და ვერ გავხსნი დიდი ალბათობით. კი, აი როგორც არ არის? ეს იქნება მომავალში და აი მე თანდათან მოვაგროვებ, კარგად ზის ეხა აქ რო არ იხსნება. მოვაგროვებ ამ ქეისებს და რო გამოვა ყველას გავხსნი და ეგ არის. კაი, დავაი, დავიწყოთ. ეს თვითონ რა არის? ანუ არ არის გამოსული და მაგიტო რა. აი იქედან დავაგდე სხვათა შორის ეგ მანქანა. კაი, პირველი Spring Battle case-ი უცბად გავატრუალოთ, ოპ არები ამოდის ღადაობ. ქვემოთაც ძალიან კაი რაღაცები ამოდის. კაი, მოდი დავატრიალოთ. აუ, ჩელენჯერი დაადე შენ? ხო, ბრავო, აი ეს. აუ, აუ, ჩემი საყვარელი მანქანა დაგიდე ანუ არა. კაი, დავაი, დავიწყეთ. ნიგერ, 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 თუ შეიძლება. ან და ხო, კაი, ხო, დავა, გავხსნათ. გავხსნათ ეხლა. გავხსნათ თუ არა გვაგინებენ. მოიცადე. ეგ არის, გავაჭირე. მანქანა ბიჭო. მანქანა. მანქანა. ია, კარგი. მაინც რა რა არ აიღო? 2700, კაი არ, მაინც არა სად არის? მერე გადავცვლი თუ არ შემიძლია. მერე ხო შემიძლია გადაცვლა? არა, აიღე, აიღე. ხო, მაგრამ სახლი ხო გაქვს? კი, კაცო, მერე ხო შემიძლია გადასვლა მაინც ექსპში? არა. არა? ფული დაიკიდე, ფული აიღე. ანუ ფრიზის აღება? ფული უფრო კარგი სარდება. ხო, მიდი. აი, ავიღოთ, აჰა, მე შემიძლია მგონი. მე წავყვან, გადავცვალოთ. კაი. კაი, დავაი. შემდეგი ქეისი რაც გვაქვს ეხა. არ შეიმჩნიოთ გაჭედვა. სუსტი კომპიუტერი მაქვს ცოტათი და გავისწოროთ პროსტა. კაი, ეხა აქ რაღაცეები ასე, აი, ხო, ესეთი რაღაცები. კაი, დავაი, გადავედით შემდეგზე. ქეისის გახსნა. მაქედან, ეგ მაქედან დებელობას აგდებს. ხო, აი პროსტა ქოინებს დააგდ, თუ დააგდო, კაი არის, 2500 აა, 2500 ქოინი რო დამიგდოს, გამოვშტერდები. კაი, უცბად შევხსნათ. მე ხო რო დააგდო შენ. არა. კარგია, კარგია. საბრძოლო ნაჯახი, კაია. ნაჯახი ჯობია. არა იყო ეგ ქონდეს იმაში პრიზებში. პრიზის აღება ხო ჯერ არ ავიღებ. კაი, გადავიდეთ შემდეგზე. Battle Pass-ის ისე გამოიწერეთ თუ ეჭველი არხი რა და 10000-ზე მინდა ავიდე ჩემ დაბადებამდე. კაი, ესე არის გადაწევა აქ. კაი, ყველაფერი ან არაფერი, ესეც ნუ არ მაქვს დიდად იმედი. ან ამას აგდებს, ან ამას. კაი, დავაი. ნიგერ, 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 ნიგერ. კაია, 20000 მაინც ნორმალური არის, პრიზი ავიღოთ. Battle Pass-ი, დავაი. ბევრი რაღაცა მაქვს გასაღიები და პლუს მერეც კიდე ძალიან ბევრი რამე რო გავხსნა, ამ ბლათობას რო ჩავამთავრებ. ოპა, ეს რეებია? სტარტ, კაი, შევასხურებ და იქნება გადავიდე შემდეგ ლეველზე. შეასხურეთ, კაია. ო, ეს პრიზ შევინახე ჩემ პრიზებში, ხო? ეს კაია პლატინუმ ვიპი. ამ ეს შევასხურებ ყველას, რავი. ხო შევასხურო? კაი იქნება მგონი. აი 500-იო ღადაო, ხო? ბიოლინკ, ამას შევასხურებ. 125-იო. არა, არ მინდა კაცო, შევასხურებ, ჯობია. 250, ბიოს დანამატი, ერთსაათიანი. ამასაც შევასხურებ. ეგ გადაცვალე, ეგ დებილო. ეგ მაგას შევიყენე, არც გამიყენებია ერთხელაც. ეგ აიღე. არა, მქონდა, მაგრამ გადავაგდე. მეტალ დეტექტორი ღადაო? ეგ მაგას ვერ გადაცვალ, ეგ ძვირი ღირს ისე. მეტალ დეტექტორი ფული. 225 000 ევროს მქონე მაღაზიაში. კაი, აი კიდე გადავცვლი ამასაც. ეგ არის და ესენი მგონი ვერ ვიღებ კი არა და არ არის გამოსული თუ არ ვცდები. ხო, ესენი არ არის გამოსული. კიდე რეებს ვიღებთ აქ, მოიცადეთ, ავცდით? არა, ესე უნდა გადამეწია. კაი, ამის მერე არის აი ესეთი ის, გადავცდე რა, კაია ძალიან. ამასაც გადავცვლი. კი ბატონო, გადავცვალეთ. და ეს არ ვიცი რა არის. ქეისია. ესეც გამოვა მალე. ესეთ რაღაცებს მოვაგორებ სასტავ და შემდეგ ვიდეოშიც იქნება რა. დავაი. აი, ეს ორი ქეისი. ჰა? ის იმის გახსნა არ შეგიძლია, ხო? პრის აღება არ არის ეს? ხო. რაღაცა ჩვენ ინვენტარში არის, ინვენტარი. ჩემ პრიზებში შედი. და ეს გავხსნი ახლა ამას? მე? ხო, გახსენი და რაღაც მოგცემს. რაო? ფეიერვერკი. კაი, ამას ხო, XP-ში გამოიყენე, აბა გამოიყენე. მესმინე, აი გადაცვა შეგვიძლია თურმე. ეხა ამასაც XP-ში გადავცვლი მეორეს. ოპა, პრემიუმი პლატინუმია თვითონ კაია. ნახე რა ხდება ჩემ. აქეთაც კიდევ გასხსნელი? ვაიმე, გასახსნელები გვაქვს. XP-ში გადაცვალე. ამას ხო იასნა. ხო, აი, კარგი გემატება, კაია, ამასაც გადავცვლი, ეს კარგად იცვლება. 500 XP კაია. კაი, დავაი. დავაი. ქეისის გახსნა. აი ამაში, რავი, ნორმალური რაღაცები ვარდება ღადაობ? რა კაი ბრონებია. რა კაი ბრონებია. ბრონები უნდა გავხსნა, ხო იცი რაც დამრჩება, მერე ბრონებს გავხსნი. დავაი, დავიწყეთ. ქოინებიც გინდა. ვაიმე. გადატი. კაი, კიდე მაქვს ხო? ვიცი, კიდე მაქვს კი. ბათო, აუ ორივე ამეღო ბარემ იმ დროსვე და აღარ მომიწევდა ეხლა გადასვლა და პირდაპირ გავხსნი. კაი, ავიღოთ. ორივეს როგორ აიღებდი? აი ეს ის გახსნა. ქეისის გახსნა, დავაი. დავაი. უყურე, ბრონეჟილეტი როგორ უნდა დააგდო. კაი არის, ბევრად გადაიცვლება ეგ. 450. დავაი. ხო, არ მაქვს დატრილება იასნა, არ მაქვს, ვიცი. და ეხა რეები დაგვრჩა კიდე ასაღები. ასაღები დაგვრჩა Gold VP, რომელიც შეიძლება გადაიცვალოს, კი. და არ მინდა ამას გადავცვლი. გადავცვლი, ხო, ხო. ზემით აიღე XP ისენი, XP. აუ, ღადაო, აქაც ბევრი რაღაცა მოიცა. ხო, აქ ესენი არის XP, XP-ები ღადაო, XP-ები. და რამდენი XP გვაძლევს ეხა ეს? კი, იღებ კიდე. კი, ქეისებს იღებ. კი, აუ ღადა 400 XP-ანია. დავაი. ოპა, 15 ქოინი. დაჟე. ძალიან მაგარია. პრიზის აღება. კაი, წავიდა. აქედან დავაგდე ის ბრავო ჩანდი. დავაი. ნიგერ, ნიგერ, კაი, ჩუმად. ვაიმე რა კაი რაღაცეებია. ვაიმე, ვაიმე, ვაიმე. ვაიმე, ვაიმე. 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 XP-ში რატო ხარ ჯერ? რატო მართლა ბიჭო? ეს ჩელენჯერია, ეს ჩარჯერია. ვაიმე ბიჭო. გადა მოიცა, მოიცა, აიღე, აიღე. ავიღებ, ავიღებ. და ნახე ბათოფაში რა არის. ბათოფაში ნახე რა არის. მოიცადე, ეხა ნახე რა ხდება. ეხა ნახე. ვაიმე, ეს გვაქვს 2700, ეს გვაქვს ნუ 6000 რაღაცა 7000-მდე ადის. ეხა ბათელ პასი. შემდეგი რა მოდის ბათელ პასში? ბათელ პასში. ეხა ნახე. შემდეგი მოდის აი ეს, ესენი, ესენი, აი ესენი, აი ყველაფერი. შემილია გადაცვალო ისე. მოიცადე 6000-ო. არა, ბევრი არა, აი 18 გაჩერდება, ანუ 6000, აი აქ გაჩერდება, ამეებს ავიღებ, მაგრამ მერე გადავცვალოთ ვაფშე ეხლა რამეს თუ დაგიგდებს. არ გინდა, არ გინდა, არ გადაცვალო. ხო, ჯერჯერობით დავაკვირდეთ. კიდე ქეისი. ხო, ვიცი, ვიცი. ერთს არის კიდე დაგვრჩა. დავაი. დავაი ბიჭებო. რა მანქანა დავაგდეთ ამ ღამე? კაი, დავაი, ნიგერ, ნიგერ, ნიგერ. აუ კიდე ბრავო ბრავო დაალაიქეთ სასტავ ვიდეო, დაალაიქეთ. აუ მაგარი დასველი აგდა მგონი. არა. კაი იყო მაინც, კაი. გავყიდოთ, იასნა. მეთქი გადავიდოდა ბრატა, კაი იქნებოდა. არ ვაქვს ხო, წესით ხო აღარ გვაქვს? შედი ბათლ პასში. Battle Pass. რამდენი დაგვრჩა? კაი. ესენი ყველაფერი გავაკეთე მგონი. მაღაზიებში შედი. მაგრამ მე ხო არ გამომრჩა უცბად. აი, აა ეს ხო ეს. SM-ებს მერე გავხსნი, როცა გამოვა სასტავ. მაგიანი რომ გამოვა, მგონი არ რაღაცას გავაგდებთ. ხო, ამებს მოვაგროვებ დაჟე, ეხა. ანუ რო არ არის გამოსული, თან მიგროვდება და კაია ეხა. ეხა მაღაზიაში შედი და ბრონეჟილეტის ახსენი. ოკეი, დაიცადე. ეხა, აუ, აი ფერი არ მრჩება საერთოდ. კარგად გადავალოთ თვალი, ეს გაუხსნელი კი ბატონო. ეს და ეს, კი ბატონო. ყველაფერი ავიღეთ, ყველაფერი ვაფშე კარგი არის და ძალიან ბევრი რაღაცაა სხვათა შორის. ბოლოს ავიღებ ამ ყველაფერს. აიღებ. ფული? თუ არა, კაი მედი. ბიჭო, ბრავადო ჩარჯერი იმაზე კაი არისო, ე? იმის შემდეგი იყო ბრავადო ჩარჯერი. ბიჭო, იმაზე კაი არ არის ეხა. ეს იმაზე კაი არ არის. იმის მერე იყო, ანუ იმის მერე რაც მოდის ის უფრო კაი არის. კაი, დავაი. მე მგონი სისწრაფეში ის უფრო ეხა ნახე რა ხდება. 610 ქოინი გრჩება მერე. ანუ ამებს რო გავხსნით, სამი ცალის გავხსნით ეხა ამით. ბიჭო, ორი წუთი იქ შედი Ubermatched case შედი აბა ოთხასიანი როა. ხო, ეს კაი არის, მაგრამ მანქანები ვარდება რა. BMW case არის. გავრისკოთ, მაგრამ რავი, რა უნდა დააგდოს ისეთი. ბრონი მინდა. ხო, ბრონი მინდა. ბრონები გახსენი. რამდენ ბრონს ხსნი? 1 2 3 3. თან 400. კი, სამს ხსნი და 110 ქოინი კიდე გრჩება და ყველაფერი ან არაფერს დაუშვებ, ან რამეს, რავი. ან რავი რა არის აქ. 125, არა, ხუთი გვაკლება რა არა. კი, კი. დავაგდებ უფასოს და მერე გავხსნი. კაი, ბრონეჟილეტი დავაი. სამი ვიცი, მაგარ რაღაცა მაქვს დავაგდებული. სამი ბრონეჟილეტი. აი, ის მაქვს დაგდებული, მოიცა? შანსი მაქვს. პოლიცია ხატია მგონი. ყველა ძერს კი ეს არის? ხო, ძალიან ძვირი ღირს ეგ. კაი, სამი შანსი მაქვს ძმაო. ნიგერ, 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 ეს ჩემი ბაგის ეს არის. ტეიზერ კაი, დავიწყოთ, დავაი, დავაი. დავაი. აი, ეს ვაიმე. ოპა, კარგია, კარგია, ძალიან ბევრში გადაიცვლება. ვაიმე ხო, ძალიან ბევრ კოინში გადაიცვლება. გადავცვალო? კაი აიღე, აიღე კოინები. ხო, ხო, დავაი. კაია, მოგვიმატა. დავაი, კიდე დაიწყო. დავაი, კიდე ერთი ცალი ეგეთი გვინდა. ვაიმე, არა. გადატეშ. კაი, გადავცვალოთ. კაია, გადაცვალე. დავბრუნდით. ო, დავბრუნდით ისე. დავაი, უფრო მეტი შანსი გვაქვს. დავაი, ხო, მივიწე წესიერი. ვაიმე. ბევრს რო ხსნი აქედან იცის ხოლმე დაგდება. კიდე დაბრუნდით? არა. ხო, თუ არა, არა. არა, არა. ერთიც დაგვრჩა ამის მერე. დავაი. დააგდო, დააგდო. ვაიმე, გაჩერდი. გადაცვალე. აა, კიდე შეგვიძლია ორიც, ორიც, დავაი. ორიც. ეხა მგონია მაგ რაღაცას დააგდებს, უყურე. ეხა უყურე. დააგდო ბიჭო. დააგდო. კარგია, კაი, 120-ში გადაიცვლება ეს როგორც 160-ში. აა 160, კაია, დავბრუნდით კიდე. დავაი, ბოლო. ეხაც კიდე ამის მერე კიდე ერთი кейსი. დააგდო! ვაიმე! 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 ვაიმე ბიჭო! მაგარი კი არის, აიღე, აიღე. ვაიმე! ვაიმე ჩიმი. ამის გაყიდვა შეგვიძლია. ეგ ხო, ეგ ხო, გაყიდე. ეგ არა გავყიდე, დავაი. მოკლედ მეგობრებო, გაგვაგდო ეხა თამაშიდან გავაგდო და ძალიან მაგარი ბრონეჟილეტი დავაგდეთ პირველ რიგში. ეგ მინდა თქვა, ნახეთ ჩემი რა გოვის ჟილეტია, ჩემი კაი. და ნახე რა მანქანები დავაგდეთ და რაღაც საბოლოო ჯამში და ეხა დაგვრჩა ბოლო ისიც რა, უცბად გავხსნათ ბრონეჟილეტი უგულავა და კიდე გვაქვს შანსი რომ რამე კაი ბრონეჟილეტი დავაგდოთ. უცბად ჩატვირთოს. ვიდეო დაალაიქეთ და არხი გამოიწერეთ მეგობრებო აუცილებლად რა. ეგაა, უგულავა ჩემოვიდა ეკრანზე და დავაი. მე მინდა რომ დავაგდო ნებისმიერი აი აქედან, აი ძალიან მაგარი ისენია. მოიცა? ეხა დავაგდე მე, აი ეს, ნახეთ რა მაგარი რაღაც დავაგდე. კაი, დავაი. დავაი. ნიგერ, ნიგერ, ნიგერ. გადადი. გადასულ. ეგ დავაგდე მგონი მე. კიდე ფიბის იმას აგდებდი, კაია. კაი, 110 დამრჩა და ერთი იმას გავუხსნი აგერ. თუ შევინახო. კაი, არაფერს არ დააგდებს და შევინახავ, ჯობია. კაი, მოკლედ დავაგდეთ ძალიან მაგარი რაღაცეები. დავაგდეთ, ეხლა გეტყვით რაც დავაგდეთ. აი ეს მანქანა, ეს მანქანა. რავი, ბიჭო, მანქანას დიდად არ ვიყენებ და ხო არ ჯობია რომ Battle Pass-ში გადავცვალოთ ეს ექსპებად რა? რა კიდე ჯობია, ე? რები ვქნა? გაყიდე. ჯობია? ხო. კაი, მოკლედ გავიყვან და გავყიდო. მოვაგროვებ რიგ-რიგობით მერე ვიდეოებს დავპოსტავ და ეგრე იქნება რა. პრემიუმ Battle Pass-ი სული რამდენი გაქვს? გვაქვს. მოკლედ მეგობრებო, დაგეშვებთ ეხლა რა. კიდე იქ მაქვს წასვლილი კაზინოში და იქ დასატრიალებელი მაქვს და პლუს 42 წუთში უფასო ქეისაც ავიღებ და თუ რამეს დავაგდებ მერე შემდეგ ვიდეოში გეტყვით. წავედი, მოკლედ, მადლობა ყურებისთვის და მომავლიდამდე რა. მაგრად.